ცისხლის გადასხმის აქცია შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრატეგიული ობიექტების დაცვის დეპარტამენტში. უწყების 50 თანამშრომელი, ზემდეგები, ოფიცრები და რიგითები, რომლებიც სამხედრო ვალდებულებას სახელმწიფო დაცვის სამსახურში ხდიან, 400 გრამის ოდენობის სისხლს დილიდან გასცემენ. დეპარტამენტის თანამშრომლები სისხლის ბანკ ჰემა 2012 აბარებენ. ორგანიზაცია მსგავსი ტიპის აქციებს სხვადასხვა სახელმწიფო თუ არასამთავრობო სექტორში პერმანენტულად მართავს. სტრატეგიული ობიექტების დაცვის დეპარტამენტი მსგავსი ტიპის აქციაში ჩართვას მომავალშიც გეგმავს. ŞPS ჰემა 2012 სისხლის ბანკში სისხლის მარაგის შესავსებად პერიოდული მართება აქციები სხვადასხვა ორგანიზაციებისა და დაწესებულებების ინიციატივითა და თავისუფლებით. დღეს ამ ინიციატივას შეუერთა შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრატეგიული ობიექტების დაცვის დეპარტამენტი მათი თანამშრომლების ინიციატივით სისხლის ბანკი მოხდება სისხლის მარაგის შევსება. მე მინდა მადლობა გადავუხადო მათ თითოეულ მონაწილეს ორგანიზატორებს. ძალიან ბევრი ადამიანი ვისაც ეს სისხლი სჭირდება. ჩვენ ამის საშუალება გვაქვს და მივიღეთ გადაწყვეტილება ამოუდგეთ საზოგადოების ნაწილს გვერდში და ამ აქციას ვაკეთებთ. რამდენი თანამშრომელი აბარებთ? დღეისათვის ეს იქნება 70 თანამშრომელი, ესენი არიან როგორც ზემდეგები, ოფიცრები, აგრეთვე სამხედრო სამსახურის სამხედრო მოსამსახურეები. სამომავლოდაც ჩვენ ვაპირებთ ამ აქციის გაგრძელებას.